საჯარო მოხელეების შრომის თანაზღაურება იზრდება მერებისა და საკრებულოს თავმჯდომარეების კი ორმაგდება. Გაზრდილ ხელფასის ახალი წლიდან მიიღებენ და ამისთვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან ასობით 1000 ლარს დახარჯავენ. Ვინ როგორ აფასებს მიღებულ გადაწყვეტილებას, ჩვენს მიერ მომზადებულ რეპორტაჟში ნახავთ. Კლიენობაში არის სახელფასო ფონდი არის გაზრდილი. საჯარო მოხელეების საჯარო მოხელეებისთვის ხელფასების მომატების საკითხი უკვე გადაწყვეტილია და 2022 წლის მთავარ საფინანსო დოკუმენტში ასახული. Საკრებულოს და მერიის თანამშრომლები გაზრდილ შრომის ანაზღაურებას ახალი წლიდან მიიღებენ და ამისთვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან ასობით 1000 ლარი დაიხარჯება. Მე მაგალითად მომხრევა მაგის, იმიტომ რომ გარბის ხალხი უკვე და კერძო სექტორში უფრო მაღალი ხელფასია. Da, garbia, nu e amimași, da, vegarva ca vept amimași. Arari, seti, mie, mesmistro, tres pandemia, arari, se seti, situație, bi mă gândit. Tu ar ganvitardit, arț economica ganvitardeba, arț amușa uvat gili, arșe ikdeba. Da, picrobro, zgasatuali sinebeli. Mere bi schelpa sebi, magalitistuis. Și adgins, da, cu tata sruas, ureta slars. Absolutul am uvardnili, de certut. Și usabăm în bașiaris, premonerul e lubastă. Premier-ministri Sam Gans, Hadebi Tuvim, Jelept, Șomis, Anasgaurebis, Gazrdis, Gareș, Ardar, Cebianarț, Municipalitatea Smerebi, da Sacrebulos, Tamș, Domarebi. Mati Helpa se biamet, abze Samieta, Soras, Larșiat, Gens, Romlis, Gaur, Magebat, Smtaurobis, Metaurma, Ukoda, Anusa. Ami Smtauri argumente iertia, Argic, Adrebis, Sajarodan, Erzo, Sector și Arundat, Avidne. Ჩვენ დავიწყებთ საჯარო მოსამსახურების ხელფასების ზრდას ეტაპობრივად. Ეს არის აუცილებელი, ვინაიდან სახელმწიფო სამსახურში დასაქმებული ადამიანები მართლაც ვეღარ ხედავენ მოტივაციას, ჩვენ ვერ უძლებთ კონკურენციას კერძო სექტორთან, ამიტომ აუცილებელი არის აღნიშნული საკითხის გადაწყვეტა. Და ჩვენ ამას აუცილებლად გავაკეთებთ 2022 წლის იანვრიდან. Goris municipalitatea საკრებულოს წევრების ნაწილისთვის საჯარო სექტორის წარმომადგენლებისთვის ხელფასის მომატების გადაწყვეტილება მიუღებელია, რადგან ამბობენ, რომ პრიორიტეტული საკითხი, რაზეც დღეს ხელისუფლება უნდა ისროს, მოსახლეობის სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესება. Ხელისუფლების წარმომადგენლების შეფასება კი პრემიერის იდენტურია და ამბობენ, რომ კარგი კადრების შენარჩუნებას ნორმალური ანაზღაურება სჭირდება. Საჯარო სექტორი არის მუნიციპალიტეტის მომსახურება, რომელიც იგივე ხალხს ემსახურება. Და კადრები, რომელიც საჭიროა მუნიციპალიტეტისთვის, უნდა შევინარჩუნოთ მუნიციპალიტეტში ისეთი კადრები, რომლებიც არიან შეუძლიათ გამკლავება რაღაცა პრობლემებისა. Და ეს კადრები, სერიოზული კადრები, მაგალითად გადადიან კერძო სექტორში. Თავარი არქიტექტორი რაღაცა პერიოდში არ ყავდა მუნიციპალიტეტს, იმიტომ რომ კარგი კადრი არ იყო. Და ხელფასია დაბალი. Cum să arăți opoziția în Bobs Arian? Este ca trebuie să rămâne bine să am să hrăști iar da dia. Arăți, da, să fie lungă, da, să fie lungă, mereu vei arăți. Am etap să încep dar o argazrate, le coi, mi-ar intra în problema, cu care ne-aș musa cu arăpelerom. Es musa hrăbi să cacere bulu penis, rămâne să bam cu procente, mă moize de pul inflația, da, o la per pase, mă imata, și nere, ca să spun că mă rubește, ce obdar socialul să da, mă rubește, pa, că mi-a dat იურისტების შეფასებით საჯარო მოხელეებს ანაზღაურება არათუ კონკრეტული პირების სურვილის, არამედ მათი მუშაობის ხარისხით, პასუხისმგებლობით და გამოცდილებით უნდა ეზრდებოდეთ. Ხელფასების მატებას რაც შეეხება, რა თქმა უნდა, საწინააღმდეგო არაფერი არ არის და მივესალმებით ამას, თუმცა ეს აუცილებლად უნდა იქნეს გათვალისწინებული ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობა და ბიუჯეტის შესაძლებლობები, გარდა ამისა თუ რის მიხედვით უნდა იქნეს განსაზღვრული საჯარო მოხელეთა ხელფასები, ეს პირველ რიგში, რა თქმა უნდა, არის მათ მიერ შესასრულებელი სამუშაოს მოცულობა და დატვირთულობა, გარდა ამისა, რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობას თავისთავად და იმ პირობებში, როდესაც მერების ხელფასები ორმაგდება, ვფიქრობ, რომ რიგით საჯარო მოხელეების ხელფასებიც აუცილებლად უნდა გაორმაგდეს, თუ კი, რა თქმა უნდა, ბიუჯეტს ამის შესაძლებლობა აქვს, თუ საჯარო მოხელეების ხელფასების გაორმაგება შეუძლებელია, მაშინ მერებსაც პროპორციულად უნდა გაეზარდოთ ხელფასები და არა გაორმაგება პირდაპირ. Საჯარო დაწესებულებებში დასაქმებულებისთვის ხელფასების ზრდა იანვრის დასაწყისიდან ეტაპობრივად იგეგმება.